პოლიტიკური მოტივით დაბლოკილი ოქროს მედალი სპორტის სამინისტროს ამ განცხადებამდე მსოფლიოს მრავალგზის ჩემპიონმა ბეთქილ შუკვანმა ლოდოვარძელაშვილი ზეწოლაში დაადანაშაულა. ცნობილი სპორტსმენი ამბობს, რომ ლონდონის ოლიმპიური თამაშების დროს გადამწყვეტი შეხვედრისას ტრამვა მიიღო, რის გამოც მეტოქესთან დამარცხდა. შუკვანის მტკიცებით ტრამვის მიღების გამო ქართულ მხარეს წაგებული შეხვედრა უნდა გაესაჩივრებინა და განმეორებითი ასპარეზობა უნდა მოეთხოვა. ოლიმპიური ჩემპიონი ღია დაცხადებს, რომ სამინისტრომ პასიურობა პოლიტიკური მიზეზის გამოიჩინა. მოჭიდავის განმარტებით ვარძელაშვილმა წინასწარ იცოდა, რომ გამგზავრებამდე შუკვანი ბიძინა ივანიშვილს შეხვდა და ლონდონში მოპოვებული ოქროს მედლის მიღმა სწორედ ქართული ოცნებისთვის აპირებდა. სპორტსმენი ამტკიცებს, რომ კოალიციასთან თანამშრომლობის შეწყვეტის მოთხოვნით მასზე ზეწოლა სპორტის მინისტრმა და გია უდესიანმა თვითმფრინავიდან დაიწყეს და სასტუმროში გააგზავნეს. ზეწოლა ხდებოდა სპორტულ არენაზეც, რის გამოც ბეთქილ შუკვანი იძულებული გახდა, რომ ლონდონიდან ჩუმად გამოპარულიყო. იგი აპირებდა, რომ ოქროს მედალი, რომელსაც მოიპოვებდა ლონდონის ოლიმპიურ თამაშებზე, მიეწვნა ქართული ოცნებისთვის. მინისტრმა ვარძელაშვილმა და მისმა მეგობარმა გია უდესიანმა მას აგრესიულად და უცენზურო სიტყვებით მიმართა და ურჩია, რომ არ გაჰკარებოდა საერთოდ არავის, ვინც უკავშირდება ქართულ ოცნებას. იგი ამ შეჯიბრში დამარცხდა. სასტუმროში, ოლიმპიურ სოფელში, სადაც მას მიუტანეს ამბავი, რომ გარეთ ელოდებოდა უდესიანი 10 კაცთან ერთად. ბეთქილი მოერიდა უსიამოვნებას, მოერიდა სიტუაციის გამწვავებას და ფანჯრიდან გადახტა იმისთვის, რომ მათ არ შეხვედროდა და ისე დატოვა იქაურობა. საფრთხე ვიგზენი, იმიტომ რომ იყო ჩემი მართ ზეწოლა იყო, ლაპარაკები იყო თან ნასვამდგომარეობაში იყო მოსული, მირჩიეს რომ არ შეხვედრილიყავი.